მოვედი ჩემო ფიში. აი მე რამდენი მანქანებია. სოთოში. რომელ მანქანას მომცემენ ახლა მე, ა? ეს ზამთარი რო არის. ზღოლები აკლიათ. ა ყველა ერიდება ზამთარში შეაროსა. იმედია კაი მანქანას მომცემენ ამას. ახლა ჩამოვახცე ამ ოფისში. ახლა ავალი გოგოის უნდა მიცე ჩემი როგორც ვთქვათ ის ქართული ნობათი ფილოლობა ვინო. მაგრამ მითხრესო ვიდეოთი არ მოხვიდეო. ვიდეოთი არ მოხვიდეო და ამიტომ პირობა შევასრულე და ამ მომენტს ვერ გადავიღებ იმ ოფისში შეხვედრის ამბებს. გადავიღებ უკვე ანას რომ მომცემენ და რა მანქანას მომცემენ. ახლა ჩემ მეგობრები ბევრი სახელსო არ შევარჩიოთო? სახელსო და მაგაზე მე გეტყვი, მე უკვე სახელი შევარჩიე, მაგრამ ასე თქვა როგორც კონკურენცია თუ რაღაც ამას უკვე აღარ გავაკეთებ, იმიტომ რომ მაგაზეც მაქვს რაღაც მიზეზი. დავიდეთ ეცეთ. მოდი ახლა წავიდეთ, შევიდეთ ოფისში და მივხედოთ საქმეს და შეუდგეთ ტრაილერი წყულის ცხოვრებას. პატარა ოთახი გვაქვს. ეხლა ეს ხანჭკარა ამოვიღე, ეს ამოვიღე. ეს ალუკი. ქირი აქ არის. და მეტი რაღა უნდა. საყვარელი გული აქ არის და მეტი რა უნდა ადამიანს? და ჩვენ კიდევ ქართული სიყვარული ვაჩვენოთ და ყველაფერი კარგად იქნება. ავიდეთ გოგოებთან. კი. გაუხარდებათ ახლა, გაუხარდებათ. ბრანჯო. ხო გამოიყურეთ კარგად. უნდა ვაჩვენოთ რომ ქართველი მამაკაცები მაგრები ვართ. კარგი, თამა. Я принес подарок. Все, все, кто здесь. Грузинское вино. Там Ольга, да? А, мой голос узнали, да? Слышу, бутылки слышу. Здравствуйте. С Новым годом. Спасибо. С Новым годом. Вот это сладкое. Вот смотрите, грузинское, все возьмите. И самое главное, вот это. Чурчхело. Не чурчха, нет, сейчас данный момент, сейчас чурчха не придет. Здравствуйте. Это и грузинские дети, это королёк. Так, это курмас. Ощущай, это да, курмас да, да. От моей дружи. Да, это все одно. Это все сладкое. Вот на Новый год. Вы что, везде сладкие. Ну, вот от меня все сладко. Хорошую машину, вот да? Первый стоит. Вот с этим блестящий бампер, видите? Вот первый. Я сейчас вам номер напишу. А, хорошо, да. И второй вон работает. Вот стекло это. Сейчас я напишу, пойдите. Да. Ну, а сколько? Смотрите? Много нету, да? Пробега. Я до мая буду, мая. Да. До конца. Да. Не портится, не портится один она. Райдер, один пенский, просто раз. Манка нас мазли, да, вообще. Вот. Видите? Прямо. Да, вот это, который, вот да, этот, да, да. Этот райдер. Этот, ну, он работает, он. И вот, который стоит, раз, два, три, четыре, пятый. Вот видите, нет, да, снега. Да, да, да. Вот этот тут новый. Ну, как новый. И какой вы мне посоветуете? И это... Этот... Это новый вообще не ездил, да? Не, ездил, там 90 тысяч, а это... на этом 200 тысяч. А, тогда я также что возьму. Ну все, тогда... Да, этот ключи, да? Да, а, все, хорошо, тогда хорошо. Держите. Хорошо, хорошо. Все? Хорошо. Добрый год, Чучхелам Дайман. А, да-да, я к вам, да. Эй, а, ну... Смотри. Ხოღედათ მეგობრებო, ჩუჩხელამ რა საკეთებ ჩუჩხელამ, მაგრამ ეხლა უყურეთ ეხლა საბუთები მაგას აკეთებს, ტრაქტესტ უნდა გავიორე, იმის გარეშე არ გამიშვები. გონი, აი არჩევანი გავაკეთე, ხო? ეხლა 100,000 გარბენა აქვს და იმასო 200,000 და 100,000 არ ჯობია. Ну, если ты нахуй, да. О, золотые люди, как поживаете? О, канал, салам. Как же? Привет, нормально? Все, написано. Возьмите это. Кого? Вино, я принял. А, вас, хорошо, да, давайте. Все. Эту машину сейчас я проверю, и сейчас подойду. Смотрите, она чистенькая. А, хорошо, спасибо. Имя Гавихине. А, красавица. Чистая, кто на нее ездил? Один педант. Кто, педант? Русский или русский или кто? Вот, Румыния. А, чисто, все нормально. Ты за рулем станешь. Да, молодец. О, я каргия. Все здесь. А трейлер? Влад. Трейлер сейчас там и подыщет. Хороший. Этот не возьмешь, посмотри. Хороший трейлер? Посмотри. Может быть, это бьет. А это out of order.
Не. Испорчено, да? А у него покрышки хорошие, а масло в свое время поменято? А когда он ушел? Может, как взять, 3 назад. Ну, трайлер не берем, да, она не работает. Посмотрим сейчас, посмотрим. А что это? Может быть, специально, чтобы никто не брал. А, серьезно? Волноваться петкач. Петкач. Hello, hello. Ich habe einen Arabischen. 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 Ich habe einen Эй, гатэшили. А, ну ара. Гамурицхолия, эгрес. Уган гатэшили конья. Ара. Нагвацкус. Лад, лад. Это трейлер там, она сломанная. Поэтому, да. Ама мегобрево, ави чага, венду ва мегобревс. Суди ти пеби арария, ави амбе манканепси. Ну, рацари егари, да, ави клинекас. Тавареха проблеми нахоти, дава бора. Опа, опа. Педан, сута мангана. Педан ти, о-хо-хо-хо, ела перик агатари, вай. Вот эти тингава горе пехла сотас. Велапери натураши. Велапери санам шевечуви. Майц хоть ахал манкан ки амдени гамусилеба мак, магра кицевс майц шечхева. Магра манкан ору сута да. Асами атасия гавли. Сатвавич арис. Эхла ме расвиза вичи мегобрево. Агин эхла. Это гава горе, пет пакришка имас проблес нахал, агина сисутавия, такдиалебулия. Давид. Чепи патив себе. Это цингава горе. Да, нахал мере трайлерия садзе. Я против шема мочок, найс. Сахурави. Ава, кави горес, о, ратария. А, да. Суди намила тарарис. Это новашо. Мойдания, да, гамочтеба, эхла пылапери. Ара, нам дюля цуни ара, гаманканас. Рам патара монако дзирац нахе, нам дюля дюляпес, вер дави цунец. Ама гаучетет эхала, нахот сабуравеби. Окей. О, сабураев, сулахата халия. Ай, дромарев, башия, эсэнни, хвилапериак. Ай, сюда джак-джак, я сама стою, боуче. Это не сми, открывает. О, это логично, ну, тая мас мюхеда. Нагда тарари цуды. Датмул, ярапель, ярапель, шушеби, кардия. Зачем сахара тут мауров? Окей. Сина горка берегурия. Сейчас я тебя забуду сам. Сами. Нормально. Рафей нормазия. Бегобрыва. Оп, там. Он и чуди арам, я рам. Ассе. Ой. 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 Ой.
Անքանა კარგია, უკვე მომწონს. Вот გამაგზავნეს ტრაქტესზე და ამანქანი წავა და შევამოწმებ. Head south toward Enterprise Drive. Then turn left onto Enterprise Drive. ჩვენი ახალი მეგობარი. მანქანა კარგია, მაგრამ აი ეგ ბოლოში შევამჩნიე, რომ გაბზარულია რა. აი კენჭი აქვს მოხვედრილი, ო ეს გასაკვირია. ეს უკვე ამათი ხარჯია. ან მეტყვიან შეშეცვალე და არ დავაფიქსირე, მე ჩემი გადასახდელი იქნება, ამიტომ რომ დაგუნდები მაგას დავაფიქსირებ ყველაფერს. ოდი ახლა მეგობრებო, მე ცოტა ხანი გავჩედები, იმიტომ რომ შევეჩვი ამანქანა და მე დავიწყებ გადაღებას. ან დაზღვევა მოხსნელი აქ, მითხრეს რომ დაზღვევა მოხსნელი აქ და თხილად იარეო და Continue on Merriman Road for 1 mile. ეს შუშა როგორ არ მომეწონა, ბაბზე ეს ხო რა კენჭი აქვს მოხვედრილი რა. და მაგრამ ისე მომწონს ეს მანქანა დავიტოვებ რა. რა 100000-ია გავლი და პედანტი იჭდაო, პედანტია. აი ხაც რომ მიმყავს ისე პილად დადის. ეხლა ბარემ სანამ იქამდე მივა ლაბორატორიაში, მეგობრებო, სახელი უნდა დავარქვა და მანქანას. ევა, ჩვენ მაშინ კონკურსს ვაცხადებდი ხოლმე სახელეზე. ზოგი ეწინა მე რა, ჩემი სახელი ატო არ დაარქვია. ზოგი დაჟე შეურაცხყოფაზეც გადმოვიდა. ამიტომ მე აი ხო გახსოვთ ძინაიმებს რომ ამბობდი რა დავარქვა და ყველა ამბობდნენ და მე მაინც ჩემი ბურა დავარქვი ხო ჯონსონას. და ბევრს ეწინა და ზოგი მილიად მიხსენია და ამიტომ მე ეს რომ უკმაყოფილო რა არ დარჩეს და ასეთი რაღაც აღარ მოხდეს, მოიფიქრე და ეხლა ვიფიქრე რა, ამერიკული სახელები კარგია და თან ეხლა ჩვენ რაც ჩამოვედით, ხან ნაპინის მაროში მივდივარ, ისა ნაპინის მუზეუმში მივედი, ბავშვებს ვიხსენებ, თუ ბავშვების რაღაცებს ვიხსენებ და ვიფიქრე და ჯიგო, ჯიმა, ჯონსონა ყველა ჯიზე იწება და თან ბავშვებას დაუკავშირე და გახსოვთ არა ბავშვობაში ყველაზე საყვარელი მუთმივი რო იყო ტომი და ჯერი. უყურები ინტერეს უყურები და ისე მომეწონა გამახსენა მთელი ამბები და აი ჯერი მომწონა განსაკუთრებით რა ეს თაგვი რო იქ დარბის და ან კატას და ხან ძაღლებში და ყოველთვის რო ახერხებს რაღაცის მოხერხებულობას რო ახერხებს რო გამოძვრეს და გადაძვრეს ხო? ხო და აქედან გამომდინარე ვიფიქრე რომ ამანქანას დავარქვათ ჯერი, თან ამერიკულიც არის და თავის სამშობლოში უფრო ხარტი და უფრო იქნება. ნუ თავისთავად რაცოცხალი იქნება ეს ჩვენთვის კარგია. ერთ სიტყვით ამანქანას ვარქმევთ ჯერი. კაი სახელია რა. 800 feet turn right onto Schoolcraft Road. ხოსთან და ბავშვობასთან აი დაკავშირებ. მოვნათროთ ჯერი. ამანქანას ვიყვან. ეხლა ამდენჯერ შემეშლება ხან ჯიბოში, ჯიმაში და იმეებში, მაგრამ ჯონსონაში მაგრამ ჯერისთან ერთად დავიწყოთ ამერიკული ცხოვრება. ნაკესტი გავიაროთ. Turn right onto Schoolcraft Road. Then use the left lane to take the I-96 East ramp. გავიარეთ ეს ტრაქ ტესტი და მე მოვიდა და მე კაი ტრაილერი წავიჩიო და დავიწყოთ მუშაობა. ტრაქ ტესტი ჩავიტარეთ და კაროჩე მომწონს რა. ჯერი მომწონს. აჭე მომნათლეთ რა, ამანქანას დავარქვათ ჯერი. და იმ შუშას დავაფიქსირებინებ რა, პატარა არც არის გაბზარული რაღაც სამი ფენა და იყოს რა, იმდენად მომწონს რომ არ ამგონია ახლა ის პატარა ცენტრი წავიდეს. რაც არის ეგ არის. წავიდეთ ახლა ნახოთ ჩვენი ტრაილერი. აი ეს მომენტი არ მიყვასხომე, ხო ეს ტრაილერი უნდა ჩააბარო, მე პროგრამა უნდა ჩადო ლოგბუკის, მე ისე და ამბობს გირეკავენ ისიც ესე და ძალიან ვირევი ხოლმე რა. ბევრ ხურმის არ ვიღებ სპეციალურად, მე ვინც დამირეკავს, მე საღამოს უპასუხებ რა, იმიტომ რომ უნდა მოვასწრო. თუ თვირთი ავიღეთ დღეს, ხო მაგარი იქნება, თუ არა და მაშინ ყავიდან შევუდგებ. მაგრამ ჯერ კიდევ გვაქვს დრო, ნახოთ. ფოტომანიას და ქაღალდებს დიდი დრო მიაქვს რა. აი ეს ფრაზლია და ამოიჩინე რომ მე очень уважает, и сейчас мне даёт мне такие возможности, да? Выбирай сколько хочешь. Ну, магарит меня. Хорошо. Да. Кушали мы. Не, иди ещё в ресторанчик. Влад, когда в ресторан пойдем? Скоро. Да. Скоро? А, он по телефону разговаривает. Сейчас я проверю еще 7, 9, 3. Эх, а с этой компанией, да, рогу на цахвиде. Рогу цахши, если гзнук таус.
Да, ну готовишь. Главное покрышки и да, чтобы вот, на дороге не останавливаться. Потому что вот некоторых у меня там тормоза плохие. А, намечены. А. Намечены сразу даю. И сейчас еще один сильный. Так, сейчас тебе покажу, как я вот. Შევხედოთ. Არა რა, ნამდვილად არ დაეწუნება. პედანტი ეძახე შენ და. ყველაფერი კაი ფორმაში ეს მაგარი. ჯერი. გავზმაკაც ეს ჯერი. ეხლა კაი მეგობარი უნდა გიპო. ეს არის. პრემიერ და ნომრების მიხედვით. Ха миди да арчи, რომელი არ კარგია, მეგობრო. ნომრებს შევხედოთ ახლა. Ჯერ მოდი რა გავაკეთოთ, იცი ჯერ შევხედო. გარედან როგორი ვიდი აქვს. Да, ეს ა ნომერია. О, აი ეხლა რომელია? 92 80 ეს არ არის. 83 18 აქ რა უწერია? Ам фурцезе мицерия ყველაზე кай ნომრები, აი 36 287 36 პენსკესია 287 36. აბა შევამოწმოთ. აქ თავარია საფურავები იყოს კარგი. და მე შეგი შევიდეთ, ნახოთ რა ხდება. ამაზეთი სისინი აქვს. კარგია. ეს კარგია. კარგია. ახლა საბურავები კონდეს კარგი საბურავები, აბა. ო, მაისამდე არ დამაჩილოს. ო, კარგია, მე მომწონს. მე მეგობრებო, თვითონ ბერავს და ახლა შეგვიძლია თუნდაც შევძრო, მაგრამ აი ეგ რა ხდება უკან. როგორ გავაკეთე? ბაშ, ბაშ. ეს შევძრო შეგვიძლია ეს ის ნახო, რა ქვია მას? ხუნდები სისკე. მარჩანს ამის ხუნდი რაღაც ხანა ა დახურულია. აი მომწონს. მეგობრებო, მოდი სხვა ისინიც ვახო, აბა, მაინც. ეს 36 შევამოწმეთ. ეხლა ეს ა ნომერია. 36 მაგ არა მაგ. 37 არა მაგ. 37 არა მაგ, აბა 87 არ არის. 83. აბა ეს 96. 96 ტოქტონია და ეს ტოქტონი ისეთია რა. აღარ ნახოთ, მაინც 96. აგერარი, აბა ნახოთ როგორი საბურავები აქვს. არა, იმას უფრო кайსავნა, ესეც кайს, ცუდი საბურავი რამდენად არ არის, მაგრამ ო, ამას შიგნიდან მაინც შეხედა როგორია. ო, ახალია, ნახე. ეს გონი მე მყავდა. ო, ეს მყავდა მეს ტრაილერი. მარი მახსოვს, კაი, ნახოთ აბა სხვაგან ნახოთ. აი ეს არ ცუდ, აი ცუდა ცრიალეს და ბოლომდე არ იწევა ხოლმე რა. არავშეს აბა, ჯეჯერობით ის უფრო მომეწონა. აი ეს 92-იც აგერ არის ეს 92. გაიგე ხო რომელი ავიჩიო.
О, ეს უფრო კარგია, აიცა. Ziplet. Ასე გინ ტრახოთ რა ხდება? ნული ამას ვერ ხსნი. არა, როგორ მომწოს ეს ტრაილერი მომწოს. არა, და საბურავი არ უარკა. საბურავი არ უარკა. არა, აღარის ამას უნდა. ინას ხელი მოუკიდე და გამეყინა. ეს რა შეცდომა დაუშვი, რაცო 18 გადაცი სიცივია და მე კიდე ეს ვაკეთე. აი 63. Всё, ეს არის ბოლო ტრაილერი, რომელსაც მოვიტა ეს თუ მომეწონა. აი ეს მინდა ნახო. 63. ო, საბურავები კარგია. არა. ეს საბურავები აქ ესეც. აი. ონი პენსკეს ავიღებ. ტონია არა. იმას აი საბურავები ქონა და ეს აი ეს არის ძალიან. მე თვითონ ინვიზ დროს კინას არ მოკვიდოთ ხელი, ახლა ხელი ეგ გამის გამიხეს ახლა. ჩაომივადოს ეს რა შეცდომა მომივიდა. ამას ავიღებ, ამა ჯერ გამოწე მაინც. ნახო, მაგრამ ხელი გამეყინა არა. არა, გავითვლა ხელი თორე. ეს ხელი გამეყინა და ნახე რა დღეში მაგ რა. ეს მომძრო. ეს რა მომივიდა და ხეთათმანები მე თემას აყიდებ და ახლა რკინას რომ მოუკიდო ხელი. აი ნაჭერი მაიცა რა, მაგრამ ცოტა ხანი დავინოდები. გავთმე. აჰ. ადრე მომივიდა, აი ერთხელ მახსოვს რა, -25 გრადუსი და კინას მოკიდე ხელი და მიმეწება, ნუ აი ეს მე აი ეს ამძროა და ეს როგორ მომივიდა რა. აი ეს არის, აი ამას მივადგები ახლა. ესე იგი, ჩემო მეგობრებო, აი 10 წუთი მომუნდი რომ ეს ხელი გამეხსნას რა. ასე მოვიკარები კაცო. ოდეხნის მივაყენო და შევამოწე. ჩემი აზრით კაი იქნება. მე ინტერესებული ხარ, კაი იქნება. ამოვშე. ეს გავწოთ არა, მეგონა რომ უნდა დააყრო. ნელა ნელა უნდა მიაყენო. ნელა ნელა მივიტებ. ოპა, შიო. რა ცოტა წინ გავწიოთ. გაჟდა თუ არა? ოპა. ეხლა ავიღოთ ეს ნაჭრით, იმიტომ ხეთათმანი არა მაგ და ნაჭრით მოუჭერ ყველაფერს. აი. ნაჭრში გაიტანოს ის. ოპა. ო ეს რა გაყინული ყოფილა, ამას არ გინდა გახსნა. ვაი მე ვარ რა ჩაქუჩუნა მოვიდა. აა გაყინულია. ეჯობია, კიდე. არა, ეჯობია, შევიდე ციგნით. აშკარად ეს ხადია, სხვაც არის. უიმე როგორ შე. ოპა. ა, მეგობრებო, არა, ეს ახალია, კაც რა თქმა უნდა ეჯობია, რა ხე. უჰუჰუ. სულახაც ახალია. ჯერის უნდა ხოვნა ყავდეს, კაი მეგობარი, რა ხე, სულახაც ახალია. ახში წყალი არ ჩამოვა არაფერი. ამას ვიღებთ. ახს ვახათ ახალია. წავით ახლა გავიქცე, გავიყინე, გავიყინე. 236. ხუ. რა იყო ეს ესგი? ნაჭერშიც გაიტანა სიცივე რა. 24 თათმანი უნდა ვიყინო, თორე ასე არ გამოვა. Всё. გერი, მეგობარი გიშოვეთ. აი და ახლა ცოტა გავთვი, თორე ძალიან ხეცივა, ბუზიო. აჰ. მეტური. ფუ.
შეცოფდეთ მეგობრებო, მაგრამ ვინაიდან ყველას უნდა რომ ყველაფერი წვრილმანებია, ვაჩვენოთ, აი მეც აი წვრილმანებს ვაჩვენებ. აი ეხლა გავიძრა და ეხლა ეს უნდა დავაყენო თელე პროგრამები და თელე ამბები. Тормози давшинжат. Класс реалес, ეს ხერხერა რა მაგას რეალეს. აი, ეხლა ნავაფიქსირეთ ყველაფერი, ეხლა ლოგბუკი უნდა დავაყენო და გოგოებმა უნდა გამიკეთონ თელი ამბები. ლოგბუკი და ეს უნდა შევაერთო ინტერნეტთან. ეს დიდი თავსატკი ვარი. ამითაა რომ გაკონტროლე მე. ოვიზახი, სატანის ხელშია ვაკონტროლებელი ყველაფერი მე. ეს პატარ-პატარა ელემენტებია მაგის. დავაყენეთ ამ ეს ამბებია და რა დღეში ვარ მეგობრებო? ამბებში ვარ, აქ იმას ვაყენებ, ერთი მირეკავს, მეორე მირეკავს, მესამე მირეკავს, ეს ონლაინი არ არის, მე შეკვეთებიან ძალიან ბევრი და თუ ერთ წუთს აი ეს დამთავრდა ასეთი ის არის და ეხლა დავწნარდები, დავლაგდები, მაგრამ ვერ ვლაგდები, იმიტომ რომ ჩარაჩარა ტვიტია წასაღები, გადმოსატანი, გადასატანი და აი ეს ერთ წუთს მუშაობა დაიწყო. Ну, в любом случае, მე ეხლა დავწნარდები, დამშვიდდები. დან ეფორიაში ვარ, იმიტომ რომ ინა მოასრო, მოასრო თან საქმესაც გაძლევენ. ბიჭი, აი ასეთ ბარდაკში ვარ, ამიტომ მოდი დავამთავრებ ამ ჩვენ ვიდეოს. აგე ჯერი ყავს. ჩვენი მარგარიტა ისინი ყველანი დავაყენე, დავაყენე მისამაზე და ახლა გავარდები სადაც აქ ახლოს არის 65 მაილში დეტროიტში ტვირთი და უნდა წავიდე ოჰაიოში. ოჰაიო ეხლა ძალიან ისე ვარ არეული და არეული. ამ შემთხვევაში გაჩვენეთ რა ხდება, დავწნადები, დამშვიდები და მე უკვე ჩეულებრივად დავიწყებ საინტერესო ვიდეოების გადაღებას. ეს რეალია, დავამთავრო და ვეფრობით ამერიკულ Enterprise Drive. Then take the first flight. ამერიკულ რეალობაში და რეალიაში. აი, თამა მომოვალ ვიდეოებამდე.